Mogu samo da vam govorim o čemu se hrvim za traksi. Holo tres, me mi da kaču na čemu se ta pitu. Ogalu je video epsta, a se še negro kovakate čem se o video se men ste usahla. Ar se je sretot raper peri uli New Tabby Maps. Ta, a se se še negmanem, se nam kanšlo zavuckabdet na hlot montaži. Jo! და ესე იგი მეგობრებო, იმედი ნახეთ მონტაჟი და მოგეწონათ და ახლა ვიწყებთ მთავარ ნაწილს განხილვას ჩემი ოთახის. პირველ რიგში შემოდიხართ კარებიდან აი ამ მხრიდან. აქეთ ხარ ის ორი საწოლი, როგორც ხედავთ მარტო არო არა ამ ოთახში. აქ არის ასანთები ლეგანათების, რომელსაც მარტო ერთი მხარე მუშაობს. აქეთ ფარდა და აქეთ შემდეგ გაჩვენებთ ხეც. ეს არის კარადა, რომელიც ცოტა ძველია, მაგრამ მაინც აქეთ კარები გასასვლელი უკან. და ესეთ რაღაცე მოკლედ აი ამ კაში უცხოლი მალება არ გირჩევთ. ნახოს და აი ესეც მთავარი ნაწილი ჩემი კომპიუტერი საერთოდ ეს არის кейსი. დაშინდ მონაცემსაც გაგაცნობთ უკვე. და ეს არის ჩემი კლავიატურა. მოდი დავიწყოთ აი აქედან. მონტაჟიც ამ პირველი იქნება. Genius Scorpion კლავიატურა, რომელიც არის მანათობელი და მექანიკური. ეს ძალიან კარგი ხმა აქვს და Fortnite-ის თამაშის დროს მადგება ხოლმე. ესეთ რაღაცები, ეს არის ჩემი Genius-ის მაუსი, რომელიც ერთი ფირმა არის, ეს მაუსი და კლავიატურა. შემდეგ არის Trusty-ის მიკროფონი, Stars-ი, რომელიც არის ძალიან ხარისხიანი მიკროფონი, დიდი ხანია რაც მაქვს და ჯერ ხაროზე არ ქონია, აი ხმის გამოცემაში ან რაიმე ასეთი. ეს არის უკვე ჩემი შტატივი, რომელშიც და ტელეფონს და კიდან გავდაშენებ წერ ვიდეოებს. ეს არის Canon-ის პრინტერი, ჩელდავს, რომელსაც რაღაცებს ბეჭდავ სკოლის პროგრესს რაღაცებს. აქეთ არის შესაძლებლები კომპიუტერის, ხოლო აი ეს არის დინამიკები. ესეც Genius-ის არის. აქეთ მეორე მხარეს თუ ხედავთ, არ ვიცი, ხო? ასეთია. აქედანაც მოხება შუქნა ხაც და გადამწვარია და რავი რა განახავთ, ხო? და ეხლა მე აქეთ გავიხედოთ, მოდი. არის ძალიან ლამაზი ხედი. გადაყურებს მთელ სოფელს და ქალაქს. აქეთ ხარეს ზღვაც ჩანს, ხოლმე თუ ხედავთ, არ ვიცი. ზემოთ მხარეს უკვე დევს რაც ჩემი ძველი ნიუტები, იქ მაუსიოს და იქეთ კიდევ ორი კლავიატურა, ეს ერთი ძველი არის და ის უძველი. და ეს არის ჩემი სკამი, აი გეიმინგ სკამია, ხისგან დამზადებული. სხვათა შორის აი ეს მოძრაობს ჩანდაბაში. კაი. და ხო ეს გამომრჩა, რა თქმა უნდა, აბა ისე როგორ, ხუთტეტრიანი. იო. კომოდ დევს საჭე, რომელიც მიგდებული მაქვს. არ ვიყენებ. აქ დევს კაპი, რომელიც აღარ ვიყენებ. მეორე კაპი. სპინერი, რომელიც ჯანა ყდარიან ამშობს. ფურცელი, დისკი წამლებიო. ნარკოტიკებს შეგხულმე. ეს თავსაფურები ჩანდება. ხო, ჩემი დამზადებული ფილტრი, რომელიც ვიყენებდი მიკროფონისთვის, ჯანდება, მომიძვრა, ამჟამად. და მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. იმედია მოგეწონათ ჩემი სამუშაო კუთხე და ლაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი და დაელოდეთ სხვადასხვა საინტერესო ვიდეოებს. მაგალითად, კონტენტად იყო Draxi Bizia, გეიმშტოპის ნოვ ვიდეომ და გამოიწერეთ არხი და ლაიქეთ ვიდეო და შეაფასეთ კომენტარებში. Peace.